გამარჯობათ. თქვენ უყურებთ ქართულ არხს. მე გახლავართ მამუკა გიორგაძე. ეს არის გადაცემა ქართული გზა. თვითოული მოვლენის ანალიზის დროს ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ მოქმედი პირების დამოკიდებულება იმ მოვლენის მიმართ, რასაც განიხილავენ და საერთოდ ზოგადად ქართული სახელმწიფო სახელმწიფოებრიობის მიმართ მათი დამოკიდებულებაც. შეიძლება ბოლომდე ეს არასახავდეს სრულად ვითარებას, მაგრამ ძირითა წარმოდგენებს გვაძლევს და საშუალებას გვაძლევს, რომ დავფიქრდეთ და შევაფასოთ, ანალიზი გავაკეთოთ, თუ რა ხდება დღეს ჩვენ ქვეყანაში. ამის ნათელი გამოხატულება გახლავთ 5 დეკემბერს საქართველოს პატრიარქის მიერ რუსთაველის თეატრში, სადაც გამართა პატიმრების სპექტაკლი და გარშემო დარბაზში ძირითადად პატიმრები იყო წარმოდგენილი. სადაც უწმინდესმა, მისმა უწმინდესობამ გამოთქვა სურვილი იმასთან დაკავშირებით, რომ გამართულიყო მსჯელობა შეწყალების პროცესში საპატრიარქოს მონაწილეობის ფუნქციის როლის შესახებ. ერთი შეხედვით ძალიან უწყინარი განცხადება, რომელიც სრულად შეესაბამება იმ ფონს, რა ფონზეც ეს განცხადება გაკეთდა და სრულად ასახავს იმ ვითარებას, რომ დღეს პატიმრების ბედზე ჭირისუფლების გარდა კიდევ ყველაზე უფრო მეტად ზრუნავს ჩვენი დედა ეკლესია. ეს არ ეხება მხოლოდ მრევლს, ეს ეხება სრულად საქართველოს მოსახლეობას და ძალიან ბევრი ადამიანი განსხვავებული აღსარებლობის ხდება ზრუნვის ობიექტი საქართველოს ეკლესიისა და მისი საჭადხრობლის მხრიდან. ბუნებრივი, ჩვეულებრივი განცხადება, რომელსაც შემდგომ მოყვა როგორც ჭიქაში ქარიშხალი, ასეთი აჟიოტაჟი. მიუხედავად იმისა, რომ საპატრიარქომ იმავე დღესვე განმარტება გააკეთა და თავისი პოზიცია სრულად დააფიქსირა, აქვე მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს საპატრიარქოს გაცილებით მეტი პასუხისგებლობის გზნობა აღმოაჩნდა, ვიდრე სხვა მომქმედ გმირებს ამ სიუჟეტისა. უფრო მეტად დაინტერესება გამოავლინეს ქვეყანაში შვიდი ჯანსაღი ვითარების შენარჩუნებისა, ვიდრე სხვა, მაგრამ მიუხედავად ამ განცხადებისა, აჟიოტაჟი არ ცხრება და ამდენივე დღე გავიდა და კვლავ და კვლავ საქართველოს სხვადასხვა ტელეარქის მეშვეობით, პრესის მეშვეობით, სოციალური ქსელის მეშვეობით სერიოზული ვნებათაღელვა საზოგადოებაში. დღესაც დაანონსებულია, თითქოს ყველაფერი დამთავრებული უნდა იყოს და არანაირი ამ თემაზე არცერთი შეკითხვა არ უნდა იყოს და დარჩენილი. დღესაც დაანონსებულია, რომ რამოდენიმე ток-შოუ ამა თუ იმ ტელევიზიაში, სადაც ამ საკითხის განხილვა იგეგმება. ამას უკვე მოაყოლეს სხვა ტრადიციული საკითხებიც, საპატრიარქოს დაფინანსების საკითხი, მოაყოლეს საპატრიარქოს ამა თუ იმ აქტიურობის თემა, გლობალურად გადაიტანეს საკითხი, რომ უნდა თუ არ უნდა საპატრიარქოს საერო ხელისუფლებაში მონაწილეობა, პოლიტიკაში ჩართვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველა მიმართულებით გაიხსნა ცეცხლი და ფაქტობრივად არაფრისაგან შეიქმნა პრობლემა. ბუნებრივია, ამ მოვლენას მთლიანად ქართულმა საზოგადოებამ შეფასება უნდა მისცეს. მით უმეტეს, რომ მასში მონაწილე სუბიექტებმა ფაქტობრივად თავისი თავი გამოამჟღავნეს, თავის დამოკიდებულება გამოამჟღავნეს, ვინ დგას სიმართლის გვერდით, ვის აინტერესებს რეალურად საქმის გაკეთება, ვისთვის ეკლესია დედა, ვისთვის ეკლესია გამოყენების და პოლიტიკაში ყოფნის საშუალება. ეს ყველაფერი შეგვიძლია ვთქვათ, რომ დადგინდა კიდევ ერთხელ, გამოჩნდა კიდევ ერთხელ და დასტურა კიდევ ერთხელ და ქართულმა საზოგადოებამ უნდა გაამახვილოს ყურადღება ამ საკითხებთან დაკავშირებით და ამ თემებთან მიმართებაში. თავისთავად ის, რომ
და რამოდენიმე ასპექტს გამოყვდი მე ამ კუთხით ჩვენი საზრით, თუნდაც ის ფაქტი, რომ მყისიერად იქნა ეს მთავრობისგან ატაცებული გარკვეულ ეჭვებს ბადებს, იმიტომ რომ ჩვენ ასეთი მყისიერი რეაქცია და პატრიარქის ასეთი ქებადიდება არ გვინახავს მაშინ, როდესაც მისი უწმინდესობა გაცილებით პრინციპულ საკითხებთან დაკავშირებით, ისტორიულ მასშტაბიანი საქვეყნო საკითხებთან დაკავშირებით, თავის ძალიან კაფიო პოზიციას გამოთქვამდა, ესეთი როგორიც იყო საქართველოსთან დაკავშირებით, როგორიც იყო თვითმართველობის კანონში რეგიონალიზმის შემოპარებასთან დაკავშირებით, როგორიც იყო ქართული მიწის უცხოელებზე გაყიდვის თემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ის საკითხები, რომელიც სილდება დღეს მიმდინარე პროცესებს, რომელიც არ არის მხოლოდ და მხოლოდ აწმყოში განსახილველი საკითხი, რომელიც ძირითადად უფრო მომავლის თემა, ისტორიულ მასშტაბიან ჭრილში შეიძლება იქნას განხილული, და ამ საკითხებთან დაკავშირებით ხელისუფლების პოზიცია, მინისტრების პოზიცია ძალიან უარყოფითი იყო. ბევრი მათგანი გამოთქვამდა მოსაზრებას, რომ არა აქვს უფლება ჩარიოს ამ საკითხში, ბევრი მათგანი საერთოდ დუმდა და უცებ აი ესეთ საკითხებთან დაკავშირებით თითოეული მათგანის ასეთი პოზიცია, ზოგმა მაშინ უნდა დაიწყო საკონსტიტუციო ცვლილებების მომზადება, ზოგი არიშულებს ძალას და ენერგიას, თანადგომა გამოუხატოს იმ პოზიციას, რომელზედაც საპატრიარქომ უკვე განმარტება გააკეთა და ფაქტობრივად საკითხი მოხსნილია. ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს იმ გარემოებაზე, რომ ძალიან ბევრია ჩვენთან ის ფსევდო პატრიოტი, რომელიც მის პირად ინტერესებს თუ არ ეხება, მის პირად კეთილდღეობას თუ არ ეხება, მაშინ მზად არიან, რომ გამოხატონ თავიანთი ერთგულება ქვეყნის, ეკლესიის მიმართ, თავიანთი პატრიოტიზმი, ძალაუნებურად ხდებიან ეს ადამიანები, აფრიალებენ ეროვნულობის და რელიგიურობის დამცველის დროშას, მაგრამ როცა საკითხი უშუალოდ მათ ეხება, მათ კეთილდღეობას ეხება, ან და ეხება იმას, როცა დგება ალტერნატივა, სიმართლის მხარეზე იქნებიან თუ ძალაუფლების მფლობელების მხარეზე, როცა დგება ალტერნატივა, საკითხი გადავარჩინოთ თუ დავდუმდეთ, რათა პირადი კეთილდღეობა არ დავკარგოთ, ეს ამ ხალხის უმეტესობა რა თქმა უნდა მეორეს ირჩევს და აი აქ მათი სახე რეალურად გამოშთება ხოლმე. აი ახლა მეორე ნაწილზე გვინდა ყურადღება გავამახვილოთ, იმ ნაწილზე, რომელიც დღეს რამის რევოლუციური ბრძოლა გამოაცხადა, მაგრამ მანამდე ზარია ჩვენს ეთერში და შემდეგ დაუბრუნდებით თემას. გისმენთ ზარია ეთერში, გთხოვთ. მოგესალმებით. ესეთი პოზიცია მინდა გამოხატოთ, დიდი ბოდიშის მოხდით, რა თქმა უნდა. ჩემი საზრით, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ორი საკითხი არის ძირითადი, რაზეც ყურადღება არის გამოსამახვილებელი. ერთი, რომ როდესაც სიტყვაზე ვთქვათ ნინია კაკაბაძე და დანი და ძმანი მისნი დღეს ხადაგებენ, რომ აქედან იწყება თეოკრატიული სახელმწიფოს ჩამოყალიბება, ეს არის სრული ბოლშევიკური დემაგოგია. მეორე, როდესაც განიხილება საერთოდ თემა შეწყალების აქტში ეკლესიის მონაწილეობისა, აქ უნდა იყოს ლაპარაკი რეკომენდაციის გათვალისწინებაზე და ძალიან კარგად იციან, რომ სწორედ ამაზე ლაპარაკობს პატრიარქი და ეკლესიის მესვეურნი, ქართული დედა ეკლესიის მესვეურნი დღეს. მაგრამ ხდება უტრირება ამისი და გადატანა სწორედ უარყოფით ტალღაზე, რომ რამენაირად აი შეარყიონ ის საფუძვლები, რაზეც დგას ქართული საზოგადოება და თვითონ ქართული ეკლესიის პრინციპები, მისი არსებობის პრინციპები დღევანდელ საზოგადოებაში და ჩვენს ქვეყანაში. ეს ფაქტიურად სახელმწიფოებრიობის შერყევის ტოლფასი არის. ამავე დროს ყურადღება მინდა გავამახვილო კიდე ერთ საკითხზე, რაც ჩემი საზრით შეიძლება ვწდები, მაგრამ ერთ მაგას რო ვწდებოდე, მაგრამ მე მგონია ხდება აი ამ აჟიოტაჟით, აი ჩუმად შემოგდებული ამნისტიის კანონის გადაფარვა. არადა ეს ამნისტიის კანონი, რომელიც ახლა არის შემოთავაზებული, არის სწორედ იმათზე გათვლილი 2009 წლამდე, რა დანაშაულებს ჩაუდენიათ
სწორედ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებს და უმეტესობა შემთხვევაში მათზე საქმეები არის აღძრული თანამდებობრივი მდგომარეობის უფლებამოსილების გადამატებით, თავისი თანამდებობრივი მდგომარეობის ბოროტად გამოყენებით, ქთამის აღება, მიცემა, წართნევა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ თეთრი საყელოს დანაშაული ერთ-ერთ თქვენს განცხადებაში ბატონო მამუკა იყო ნახსენები ეს თემა და ამის გადაფარვა უნდათ ჩემის აზრით დღევანდელ დღეს სწორედ ამ აჟიოტაჟით და დარწმუნებული ვარ, როდესაც ამ კანონს შეიტანენ, საზოგადოების საწინააღმდეგოდ მიმართულ ამ კანონს შეიტანენ და სამართლიანობის საწინააღმდეგოდ მიმართულ ამ კანონს პარლამენტში განსახილველად იმასაც გააკეთებენ, რომ მივლენ პატრიარქთან და შეეკითხებიან ბატონო მამაო, ჩვენო წინამძღვარო, ჩვენო პატრიარქო, წინააღმდეგი ხომ არ ხართ ამ კანონისო და ის როგორც ჰუმანური და ნორმალური ადამიანი ყოველთვის იტყვის, რომ რაც შეიძლება მეც საპატიეთო. ხედავთ თუ არა იგივე საშიშროებებს თქვენ დღევანდელ დღეს? დიდი მადლობა თქვენ რამოდენიმე საკითხს. დიდი მადლობა თქვენ რამოდენიმე საკითხს შეეხედა. პირველი საკითხი გვახლა თვითონ დამოკიდებულება პატიმრებთან. პატიმრების ზრუნვა ჩვენ უნდა დეფინიცია უნდა განსაზღვროთ. რას ნიშნავს პატიმრებზე ზრუნვა? მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ დამნაშავემ მოიხადოს საჟელი, მაგრამ დაბრუნდეს შურის მაძიებელი გარეთ, თუ დამნაშავეზე პატიმარზე ზრუნვა ნიშნავს იმას, რომ მასზე მოხდეს, მას შიგნით მოხდეს ძირეული, ასე ვთქვათ, ცვლები, ცვლილებები, ზვრები განხორციელდეს მის სულში, გარკვეულწილად გააცნობიეროს თავისი დანაშაული, თავი სინანული განიცადოს ამ დანაშაულის ჩადენის გამო და ასეთი სრულფასოვანი ადამიანი დაბრუნდეს საზოგადოებას, ანუ მოხდეს მისი რეინტეგრაცია საზოგადოებაში და ის დაბრუნდეს როგორც ჯანსაღი წევრი ჩვენი საზოგადოებისა. თუ ჩვენ ამ მიმართულებით შევხედავთ საკითხს, აქ მარტო ზედამხედველების ან სამართალდაცავი სტრუქტურების მკაცრი რეგლამენტში მოქცევა პატიმრის შეიძლება ეს შედეგი მოქცევა ვერ გამოიღოს. მაშინ როდესაც აი სწორედ მისი სულიერი ფაქიზი გრძნობებზე შეხებამ გამოიღოს ის შედეგი, რაც ჩვენ გვინდა. ამიტომ საქართველოს ეკლესიის საქმიანობა მიმართულია სწორედ იქითკენ, რომ იმ დროს, როდესაც ადამიანს ყველაზე უფრო მეტად უჭირს და ის ოთკედელშია გამომწყვდეული და გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, დაძგუნული, იზოლირებული საზოგადოებისგან, ამ დროს მასთან მიტანილ იქნას ის მართალი სიტყვა, რომელმაც შეიძლება მთლიანად შეცვალოს ეს ასადა ადამიანი და ჩვენ ძალიან ბევრი ვიცით ყოფილი პატიმარი, რომელიც დღეს ჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრობს, სულიერ ცხოვრებას ეწევა, ეკლესიური გახდა ან არ გახდა ეკლესიური, მაგრამ საზოგადოების წევრი გახდა. სწორედ აი ეს უდიდესი ერთ-ერთი ზრუნვის ერთ-ერთი მიმართულება, რასაც დღეს საქართველოს ეკლესია აკეთებს და ბუნებრივია ეს თემა, როდესაც პატრიარქი უყურებს, ან ნებისმიერი იმყოფი ადამიანი უყურებს და სპექტაკლს და იმყოფება თეატრში პატიმრების გარემოცვაში, ბუნებრივია, რომ ძალიან ემოციურად განაწყობს ადამიანს და შესაბამისად კიდევ უფრო მეტის გაკეთება უნდა და სურს, რომ მაქსიმალურად დაიხარჯოს ამ ადამიანების სიკეთ ადამიანებისთვის მართალი სიტყვის თქმის საქმეში. და ბუნებრივია, აქ შეუცვლელია საქართველოს ეკლესიის სულიერების როლი და აი ამ კუთხით საზოგადოება მართლაც უნდა იფიქროს იმასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება გაიზარდოს ეს როლი, როგორ რეგლამენტირება როგორ უნდა გავაკეთოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ეს შვიდ რეალურ გარემოში უნდა მოხდეს. მაგრამ სწორად შენიშნა მაყურებელმა, როდესაც ვინმე სჭირდება საკუთარი ასე ვთქვათ, ჰუმანიზმის ბრჭყალებში რა თქმა უნდა გამოვლინება პირადი ინტერესების, პოლიტიკური თუ პარტიული ინტერესების დაკმაყოფილების დროს, მაშინ ისინი მაშველ რგოლად ხედავენ ეკლესიას, ეკლესია, რომელიც ბუნებრივია ჰუმანიზმისკენ მოუწოდებს, შეწყალებისკენ მოუწოდებს, შებრალებისკენ მოუწოდებს და სხვა შორის სწორად აღნიშნეთ რა ჩემთვის ეს ამინისტიის კანონის პროექტი, ძალიან ახლო თემა, რომელიც შესულია
დღეს პარლამენტში განსახილველად და რომელიც ძალიან დიდ საფრთხეებს შეიცავს. ფაქტობრივად ხდება ამინისტრირება იმ ადამიანებისა, რომლებსაც ბრალი მიუძღვის სამოხელეო დანაშაულში, ეს ძალიან სპეციფიკური ფორმა დანაშაულის, დანაშაული, რომელიც წლების განმავლობაში ხდებოდა, გასული წლების განმავლობაში საქართველოში და იმ ადამიანებს, რომელთაც ხდებ ხელითაც ხდებოდა. ეს ისე რომ არც ერთ მათგანში რაიმე სინანულის განცდა არ ვლინდება და ფაქტობრივად დღეს ჩვენ პასუხისმგებლობიდან პროექტი ასეთი ვანთავისუფლებს ადამიანებს, რომლებსაც ასეთ მნიშვნელოვან ზოგ შემთხვევაში ძალიან სისხლიან დანაშაულებში გაისვარეს ხელი, რაც იმას ნიშნავს, რომ ფაქტობრივად დამკვეთებზეც ვერ გავალთ. მათი აღიარების თვითვენებებისა და მათ მიერ მტკიცებულებების მოტანის გარეშე შეუძლებელი გახდება იმ მთავარ დამნაშავეებზე გასვლა, რომელმაც საქართველო ამ 100 წლის განმავლობაში ტირანულ მდგომარეობაში ამყოფა და ჩვენ ფაქტობრივად იმ დანაშაულებების ჩამოწერას ვაკეთებთ. რა თქმა უნდა, ჩვენ არა ვართ მომხრე იმისა, რომ კასრად მოვეპყრათ ყველას, მაგრამ იმას მაინც იმსახურებს ქართული საზოგადოება, რომ თვალში ნაცარი არ შევაყაროთ და სამართლიანობის აღდგენით, საბაბით და მიზეზით და დროშით მოსულმა ხელისუფლებამ 4 წლის განმავლობაში მთელი თავისი ენერგია არ მოახმაროს იმას, რომ ჩამოწეროს ის დანაშაულებები, რომელიც მანამდე იყო ჩადენილი. ახლა ახლა ჩვენ ერთ თემასაც გვინდა შევეხოთ, აი სანამ შეკითხვა დაისმებოდა, მანამდე ვსაუბრობდი, აი თუნდაც რამე არ მოგვეწონა ჩვენ სასულიერო პირის ან მითუმეტეს ისეთი საპატივცემულო პირის, როგორც მისი უწმიდესობა გამოსვლაში. ეს გვაძლევს თუ არ გვაძლევს იმის საბაბს, რომ აი ჩვენ ეს ბოღმა გადმოვანთხიოთ. ის ცინიზმი, ქილიკი, დაცინვა, რაც მოყვა ამ შეფასებების გაკეთების პროცესში ამა თუ იმ ადამიანის გამონათქვამებს ნათლად გვანახებს და გვარწმუნებს იმაში, რომ ეს შეგნებულად ასე თქვა ორგანიზებული ქმედებებია. ეს არ არის ასე თქვა ერთი განცხადების, თუნდაც არ მოგწონდეს იმ განცხადების ასე თქვა საპასუხო განცხადებაზე საპასუხო რეაქცია. ეს წინას არ განსხარხული, ორგანიზებული, დადგმული, სერიოზულად მომზადებული შეტევა საქართველოს ეკლესიაზე და მის საჭეთ პრობლემებზე. ფაქტობრივად უმეტეს შემთხვევაში ეს ადამიანები თავიანთ ქმედებებს და თავიანთ გამონათქვამებს ყოველთვის ამართლებენ გამოხატვის თავისუფლების უფლებით, მაგრამ ამავდროულად სხვებს ამ თავისუფლებას უზღუდავენ. ესე იგი, ფაქტობრივად მთელი ეს აჟიოტაჟი გამოიწვია იმან, რომ აქვს თუ არა ვინმეს ამ არასამთავრობო კასტამ აქვს ძირითადად მხედველობაში ამ ადამიანთა ნაციონალური მოძრაობის ამა თუ იმ ჯგუფის წარმომადგენელი, რომ მათ გარდა კიდე ვინმეს თუ აქვს გამოხატვის თავისუფლება ქვეყანაში. ესე იგი, ფაქტობრივად ეს ხალხი, რომელიც განფენილია მეხუთე კოლონა, განფენილია სახელისუფლებო, არასამთავრობო, ოპოზიციურ ნაწილებში, ფაქტობრივად სხვას მათი პოზიციისგან განსხვავებული პოზიციის მქონე ადამიანების გამოხატვის თავისუფლებას ზღუდავს გამოხატვის თავისუფლების სახელით. ეს ბოლშევიზმია. ჩვენ ეს გავიარეთ. ჩვენ ეს ნახეთ, როგორ ხდებოდა. ჩვენ ვიცით, რომ გამოვედით იმ ქვეყნიდან, სადაც მხოლოდ ერთი აზრი სუფევდა და ერთი აზრი იყო მუდმივად წარმატებული, როცა იტყოდნენ, რომ არის აზრი, გასაგებია, რომ ის უნდა ყოფილიყო ერთადერთი აზრი. აი დღეს აქითკენ ასე ვთქვათ, გვიბიძგებს ის ადამიანები, რომლებიც გამოდიან საქართველოს ეკლესიის წინააღმდეგ და გამოდიან სწორედ შეგნებულად, გამოდიან სწორედ იმიტომ, რომ მათი ბოლშევიკური გამარჯვებების გზაზე ეღობება წინ საქართველოს ეკლესია. სწორედ მისი უწმინდაცობის უდიდესი ავტორიტეტი ეღობება გზაზე ამ ადამიანებს ხელახალი ბოლშევიკური სისტემის ჩამოყალიბებაში. უკაცრავად ზარია ეთერში და ამიტომ აქ შეწყვიტა ჩემ აზრს. გისმენთ? გამარჯობათ. გამარჯობათ. ეს განსაგებია, რომ ეს მეორე მხარე დადგმული სპექტაკლი არის პატრიარქის წინააღმდეგ, კარგად ორგანიზებული. მაგრამ ეს საშიშროებას ხედავ. აკეთე, აი ჩვენ მხარეში ვითომ, ნუ ეხა ჩვენ მხარე დავარქვა თუ რა დავარქვა, ეს მრევლი
მიდის არაორგანიზებულები, რაღაც ასეთი შუზრაგი ხურიტა, რაღაც ეს პირიქით პატრიარქის და ეკლესიის წინააღმდეგ უფრო ასხავსკას არ შეიძლება ამ ხარის ორგანიზება რაღაცა, იმიტომ რომ თან წარი გამოცდილება გვაქვს კალავიშვილი ბოკერიას სახით ერთმანეთს და იგივე ესენი ეკლესიის წინააღმდეგ გამოდიოდნენ ფაქტიურად ორივე მხარე. აი ამ მომენტთან დაკავშირებით ჩვენ ახლა რეკლამაზე გავდივართ და რეკლამის შემდეგ დაბრუნდები და გიპასუხებთ ამ შეკითხვაზე. რეკლამა ქართული არქის ეთერში. ქართული არქი აგრძელებს მაუწყებლობას. ჩვენ შევშერდით მსმენელმა დარეკა იმასთან დაკავშირებით და შეგვახსენა, რომ ძალიან ხშირად ქართული პოლიტიკური ჯგუფები, როდესაც პრობლემები ექნებათ, ხშირად მიდიან ეკლესიაში და თავისი პრობლემების მოგვარებას სწორედ ეკლესიის გზით ცდილობენ, ან როდესაც შევლენ ჩიხში, იმ ჩიხიდან გამოსვლას სწორედ მისი უწმინდესობის მაღალი ავტორიტეტის მეშვეობით ანხორციელებენ. და მისი უწმინდესობა, როგორც მაშველი რგოლი, ისე ევლინება ყველას. მიუხედავად იმისა, რომ ათასჯერ მოხდა მსგავსი, და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება წინასწარ იცოდეს მისმა უწმინდესობამ თითოეული მათგანის რეალური ზრახვა, რომ იძულებული იყვნენ და იმიტომ მივიდნენ ამ დროს ჩიხში იყვნენ და იმიტომ მივიდნენ, არასოდეს მის უწმინდესობას უარი არ უთქვამს დახმარებაზე. არასოდეს არ უთქვამს უარი მაშველ რგოლობაზე. აი მისი დიდბუნებნოვანობა და მისი შინაგანი პასუხისგებლობა თითოეული ადამიანის ბედზე და სალმონიდან ათქვამი ფრაზა მომლოდინებან ჩემი მოქცევისამან და მომლოდინებან ჩვენი მოქცევისამან 1000ჯერ და 10000ჯერ გააკეთებს იგივე. ეს არის სწორედ ის რითაც მისმა უწმინდესობამ ავტორიტეტი მოიპოვა. ძალიან ხშირა თვითონი ჩვენგანი გვდგამთ ნაბიჯს და ამ ნაბიჯის გადადგმის დროს ჩვენ ვფიქრობთ ეს ნაბიჯი ჩვენს ავტორიტეტზე როგორ იმოქმედებს. ეს ნაბიჯი ჩვენს რეიტინგზე როგორ აისახება. მისი უწმინდესობის ცხოვრება სწორედ იმის მაგალითია, რომ რეიტინგზე არ გამოდევნება არის მისი მთავარი წყარო მაღალი რეიტინგისა. სწორედ ის, რომ ის არ ფიქრობს იმ მომენტში, როცა კონკრეტულ ქმედებას ჩადის, ეს როგორ აისახება მის ავტორიტეტზე, ეს არის მისი ავტორიტეტის საფუძველი წლების განმავლობაში. როცა ის არ ფიქრობს, რომ თითოეული ადამიანის გადარჩენის დროს ამას მომიწონებს ხალხი, და სწორედ მისი ეს თვისება ხდება ამ ხალხში მოწონების მთავარი საგანი, იმიტომ რომ ყველა ჩვენგანს ხომ რაღაც ეტაპზე დაგჭირვებია ან პირადად ან ასე ვთქვათ, ქადაგების ეპისტოლეს მეშვეობით მისი უწმინდესობის დახმარება, მისი უწმინდესობის რჩევა, მისი უწმინდესობის და სწორი აზრის მოსმენა. აი ეს არის საფუძველი სწორედ მისი ავტორიტეტისა. საკუთარ სახელზე რომ არ ფიქრობს, ეს არის სწორედ ერთ-ერთი საფუძველი იმისა, რომ უდიდესი სახელი გააჩნია მას საზოგადოებაში. მე შემიძლია გავიხსენო კიდევ ერთი ფაქტი, 9 აპრილის ღამე. ძალიან რთული, ბევრმა ვერ გაბედა. ბევრმა ვერ გაბედა, რომ იქ გამოეთქვა აზრი, რომელსაც ფიქრობდა. ზოგიერთს მაგ კიდევაც თქვა, რომ კი, სწორი ხართ, მაგრამ ეს რო გამოვაცხადო, მოღალატეთ შემრაცხავენ. უწმინდეს არ შეეშინდა ამისი. მან თქვა ის, რასაც ფიქრობდა. მან თქვა იმ მომენტში, რასაც მიაჩნდა სწორად. აი ეს თვისება მისი, სწორედ მისი ავტორიტეტის საფუძველი. და ამიტომ ის ყოველთვის ამბობს იმას, რაც იმ დროისთვის ქვეყნისთვის არის საჭირო, არა რაც მისთვის არის საჭირო, მისი რეიტინგისთვის, მისი ავტორიტეტისთვის, არამედ რაც ქვეყნისთვის და მოსახლეობისთვის არის საჭირო. მაგრამ ხშირად ხდება ბლოკირება ამ აზრებისა უაზრო აზიოტაჟების ატეხვით. მე მაგალითი შემიძლია კიდევ ერთი მოვიყვანო, არაფერს არ ვამბობ აი ახლა დღევანდელ მაგალითზე. მისმა უწმინდესობამ თავის დროზე გამოთქვა ძალიან ისეთი
აზრი შვიდა წნარად, რომ ხომ არ არის დრო ვიფიქროთ მონარქიაზეო. აი საგმარისი იყო ეს ფრაზა თქმულიყო, რომ გარკვეულმა პოლიტიკურმა ჯგუფებმა მოახლოებული საპრეზიდენტო არჩევნების დროს გამოაცხადა, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ თუ არა რეფერენდუმზე დავაყენებთ ამ საკითხს, მეორე ხიშტი წავიდა ამ იდეის წინააღმდეგ, მესამემ რაღაც ფორმებზე დაიწყო საუბარი, მეხუთემ მეფობის კანდიდატებზე იმსჯელა, რაღაც გარკვეული სამეფო სახლები შეიქმნა, რაღაც ქორწილები, რაღაც ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ და კაცმა დასვა საკითხი, ვიმსჯელოთ, რომ ქართული სახელმწიფო როგორი უნდა იყოს? ესე იგი, რა ფუნდამენტზე შეიძლება დაეფუძნოს ქართული სახელმწიფო? რა არის ქართული გზა? დასვა მაშინ მან საკითხი. აი თქვენ გახსოვთ, იცით, ხშირად უწმინდესი გამოდის და გაძლევთ საშინაო დავალებას ამ თემაზე სალაპარაკოთ. აი ასეთი საშინაო დავალება მივიღეთ თვითონმა ჩვენგანმა, მაგრამ სამწუხაროდ ამ იდეამ შემდგომ ამ აჟიოტაჟის გამო ისეთი დისკრედიტაცია განიცადა, რომ დღეს უკვე აღარც არის საუბარი ამ თემაზე. ზარია ეთერში, გისმენთ? დიახ, გისმენთ. გამარჯობა. როცა არჩევნები მოდის, ყველა პარტიას ეკლესიის იმედი აქვს და პატრიარქთან მიდიან და დაუცხას თხოვენ და როდესაც უკვე მთავრობაში მოვა უკვე პოლიტიკაში რომ მოდიან, მერე უკვე აღარცენენ პატივს და ბრძოლას უწყებენ ეკლესიას. რატო ხდება ასე, რა სიტყვით თქვენ ამასთან დაკავშირებით? ორი კომპონენტია ამ ნაწილში. პირველი, ის ადამიანები, რომლებიც არჩევნების წინ სპეკულირებენ მისი უწმინდესობასთან ურთიერთობაზე, არ უნდა იმსახურებდნენ საზოგადოებიდან მხარდაჭერას. მის უმეტეს, როცა შემდეგ, როცა ხელისუფლებაში მოდიან, ფაქტობრივად უპირისპირდებიან საზოგადოებას და ეკლესიას და სახელმწიფოს. ამიტომ ამ მაგალითებმა ჩვენ უნდა შეგვძინოს ის გამოცდილება, რომ არ დაუშვათ მსგავსი შეცდომები. რომ ნუ გავიმეორებთ ამ შეცდომებს, ხომ ვიცით, რომ ამ ხალხმა ერთხელ ეს ჩაიდინა. ამიტომ ნუ გარვენდობით მეორეჯერ მათ. ეს ჩვენი ქართული საზოგადოების მინუსი ამ შემთხვევაში. თორემ მე საუბრობდი კიდევაც ზევით, რომ მისი უწმინდესობა მიიღებს ყველას, როგორც უძღებს შვილს. და დედობრივი ბუნებიდან გამომდინარე საქართველოს ეკლესიისთვის ყველა შვილი შვილია და შეიძლება უფრო მეტად ლოცულობს იმ ადამიანებზე, რომლებიც ასეთ დაბნეულები და დაკარგულები არიან და ცდილობენ მათ შემობრუნებას, იმიტომ რომ ეკლესიის ბუნება არის სწორედ ცოდვილთა გადარჩენა და არა მართალთა მოხმობა. ამიტომ უნდა დავფიქრდეთ ამ საკითხებთან დაკავშირებით. მე შემიძლია ჩემი გამოცდილება და თქვა, მიუხედავად იმისა, რომ 77 წლიდან მოყოლებული ყოველდღიური ურთიერთობა მაქვს საქართველოს ეკლესიასთან, არც ერთხელ ჩვენ არ გამოგვიყენებია, არ ჩვენ საარჩევნო კლიპში, არ ჩვენ პლაკატზე, არც არჩევნების წინა პერიოდში. იმიტომ ეს ინტიმური დამოკიდებულება ჩემი, ჩემს მოძღვართან, ჩემს პატრიარქთან, ჩემს ეკლესიასთან, ეს არ არის არჩევნების თემა. არ შეიძლება ამის გამოყენება. ეს სპეკულაცია არ მოგიტანს არანაირ შედეგს. ეს არ მოგცემ საშუალებას, რომ რაღაც უკეთესად წარდგე საზოგადოების წინაშე. ამიტომ მოუწოდებ ყველა პოლიტიკოსს, რომ ნუ ეცნებიან ამ სპეკულირებას, ხოლო საზოგადოებას მოუწოდებ სიფხიზისაკენ, რომ ნუ ღარ მოატყუებინებენ თავს კიდევ ერთხელ. ზარია ეთერში, გისმენთ. ბატონო მამუკა, ეკლესია იყო, არის და იქნება, მაგრამ მაგასმა იკითხონ. მე გეთანხმებით, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, რემარკა გააკეთეთ ახლა თქვენ, მაგრამ აქ საუბარი სხვა რამეზეა. ეკლესია არის, იყო, არის და იქნება, როგორც რელიგიური დაწესებულება ხალხის ჭეშმარიტებისკენ წამყვანი. ეკლესია იქნება მუდამ ჟამს სულიერი წინამძღოლი სასუფლევისკენ მიმავალ გზაზე, მაგრამ ამავდროულად ეკლესიას აქვს კიდევ სხვა ფუნქცია. ეს არის საზოგადოების შემკრები ფუნქცია. ეს არის ქართული ერის ეთიკური და ზნეობრივი ნორმების დამცველის ფუნქცია. მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ საფრთხე აქ ექმნება იმ ადამიანებს, რომლებიც შეიძლება დაიკარგონ. ბუნებრივია, საქართველოს ეკლესია
გადარჩა 21 წელსაც და გამოიმარჯვა საქართველოს ეკლესიამ და ამის ნათელი დადასტურება ამბროსი ხელაია გახლავს თვითონ გამარჯვებული ეკლესიის საჯადმყრობელი, მაგრამ რამდენი ადამიანი ჩავარდა ცოდვაში? როცა ეროვნულმა ძალებმა ვერ მოახერხეს ბოლშევიზმის შეკავება. 400,000 ადამიანი მარტო კომპარტიაში ათეისტური მანდატი დადიოდა, 600,000 კომკავშირში. რამდენი ადამიანმა ვერ მოახერხა ნათლობა, ზიარება, რამდენი ადამიანი შევიდა შეცდომაში. ჩვენ ამაზე, ეს არის ჩვენი ერისკაცების ფუნქცია, ეს უკვე აღარ არის ეკლესიის ფუნქცია. აქ ჩვენ საუბრობთ იმასთან დაკავშირებით, როცა ვამბობთ, რომ საქართველოს ეკლესიას ვიცავთ. ვიცავთ არა იმ ნაწილში, რომელიც მის, ასე ვთქვათ, სულიერებას და რელიგიურ მიმართულებას ეხება, არამედ ვიცავთ იმ ნაწილში, რომელიც ქართულ საზოგადოებრიობას ეხება, სახელმწიფოებრიობას ეხება. ჩვენ ნაწილ უბრალოდ საკუთარ თავს ვიცავთ. ამ შემთხვევაში ეკლესია ჩვენი დაცვა არ ჭირდება. ამ შემთხვევაში პირიქით, ნეტარიღოთ ხარდა გდევნიდნენ და ყვევრიდნენ ჩემ დამომართ. პირიქით არის ეს ყოველივე, მაგრამ ჩვენ საუბრობთ იმასთან დაკავშირ, მე და თქვენ ახალგაზრდა ხმა ქონდა და ალბათ ახალგაზრდა ბზანდებით ჩემთან შედარებით, მე და თქვენ როგორ გადავრჩებით, მე და თქვენ როგორ ვიცხოვრეთ, მე და თქვენ როგორ გავუკლავდებით იმ ცდუნებებს, რომელიც ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლის დროს შეიძლება მოგვახვიონ თავს. ჩვენ აქ სწორედ ამაზე უნდა ვისაუბროთ და ამ აქცენტით უნდა გავაკეთოთ ძირითადი, ასე ვთქვათ, გადავიტანოთ ძირითადი ყურადღება და შესაბამისად სწორედ იმიტომაც გვინდა, რად გვინდა, დგება საკითხი, რად გვინდა ჩვენ ქართული სახელმწიფო. და სხვადასხვა ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი საკითხია, რად გვინდა დამოუკიდებლობა, რად გვინდა თავისუფლება. ბუნებრივია, ჩვენ სწორედ იმიტომაც გვინდა სახელმწიფოებრიობა, იმიტომაც გვინდა დამოუკიდებლობა და იმიტომაც გვინდა თავისუფლება, რომ ქართველი ერის მიერ მრავალათასწლოვანი ისტორიის განმავლობაში ერთობლივად შექმნილი ქართული ღირებულებების მოვლა განვითარება რომ შეგვეძლოს. უბრალოდ სხვა სახელმწიფოში შეიძლება თვითოული ჩვენგანი უკეთესად ცხოვრობდეს. დაუშვათ უფრო დიდ სახელმწიფოებში შეიძლება უფრო მეტად გაუკეთოთ თვითოულმა ჩვენგანმა ჩვენ თავს, ასე ვთქვათ, რეალიზაცია. სხვა ქვეყნებში და სხვადასხვა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თემა და ტირილამდე მისული თემა, მისი უწმიდესობისათვის ემიგრაციის თემა. სხვა ქვეყნებში შეიძლება რომ თვითოული ჩვენგანმა უკეთ შევძლოთ ჩვენი კონკრეტული ოჯახის მოვლა. მაგრამ შევძლებთ თუ არ შევძლებთ ქართული სახელმწიფოებრიობის გარეშე იმ ღირებულებების შენარჩუნება დაცვას, რომელიც ჩვენმა ათასწლოვანმა, მრავალათასწლოვანი ისტორიის განმავლობაში ჩამოაყალიბა ჩვენმა ერმა. ეს ხო სხვაგან ვერ მოხდება. ბუნებრივია, ჩვენ ხო ვერ მოვახვევთ ჩვენსა სხვას. ამიტომ უბრალოდ რომ დავფიქრდეთ, რომ იმ 5000 ერზე მეტი, რომელიც ცხოვრობს დღეს სოფლიოში, 200-მდე სახელმწიფოა, მხოლოდ და მხოლოდ ამ 200-ში ერთ-ერთი ქართული სახელმწიფოა. ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ ეს. ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ და სხვადასხვა უწყვეტი სახელმწიფოებრიობის მქონე, აი ამ პასუხისგებლობიდან უნდა შევხედოთ მოვლენებს. ზარია ეთერში გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით. დიახ, გისმენთ, გისმენთ. ერთი რა მაინტერესებს, ეს ყველამ უნდა გავაცნობიეროთ მთლიან საზოგადოებრივ საქართველოს და უნდა მოვთხოვოთ ხელისუფლებასაც, რომ თუ ჩვენ ღვთის მოშიში მთავრობა არ ყავდა და ღვთის მოშიში ხელისუფლება არ იყო, ისე ჩვენი საქმე არის წასული. გადავხედოთ ისტორიას, როგორ მოდიოდნენ ჩვენი წმინდა მეფეები და დღევანდელ ჩვენი ამომავალი წერტილი დასავლეთა უნდა იყოს. ჩვენი ამომავალი წერტილი უნდა იყოს უფალი იესო ქრისტე. მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან კარგი შეკითხვა და კარგი მოსაზრება არის. დიახაც, აი ჩვენ სწორედ და ერთი შეხედვით გადაცემა ისე მიდის, რომ რაღაც დინამიურად, ლოგიკურად ხშირად არის, რომ თემები ერთმანეთს სცილდება და ახლა დღეს ისე დაემთხვა, რომ ერთმანეთის შეიძლება ითქვას, რომ რიგითობის მიხედვით დავალაგეთ კიდევაც ეს თემები. დიახ, სწორედ იმიტომაც ვწირდება ქართული სახელმწიფოებრიობა, რომ ეს ყოველივე
ქართული ღირებულებები იყოს დაცული. Სწორედ ამ ღირებულებებს ეწირებოდა მრავალი თაობა ჩვენი წინაპრებისა. Და აი თქვენ სწორად ბზანეთ, როდის იყო საქართველოს ძლიერი? საქართველო იყო ძლიერი მაშინ, როდესაც მისი მოსახლეობის ეთიკური ნორმები და ასე ვთქვათ, ზნეობრივი სტანდარტები იყო ძალიან მაღალი. იმ პერიოდში ვიყავით ჩვენ ყველაზე ძლიერი სახელმწიფო, როცა სახელმწიფოს მართველობაში თავს იყრიდა უაღრესად მაღალი ინტელექტის, ზნეობის და წმენის მქონე ადამიანები. აი იგივე მაგალითები შეგვიძლია მოვიყვანოთ, დავუშვათ ვახტანგ გორგასალი, თვითონ ანდერძი, თუკიდაც საუკუნო დიდება, ეძიებდით ქრისტესთვის სიკვდილს. დავით აღმაშენებელი, თამარი, რომელი ერთი შეგვიძლია ჩვენ, მრავალი შეგვიძლია ჩვენ მაგალითი მოვიყვანოთ და როდის იყო დაცემული საქართველო ყველაზე უფრო მეტად, როდესაც დაბალისულიერების, დაბალი ეთიკური ნორმების მქონე ადამიანები ან წარმართავდა, ან საერთოდ წარმართველები არ ყავდა მას. დიახ, ეს ჩვენი გზა, ეს ჩვენი ტრადიცია. ამიტომ ქართული სახელმწიფოს შემქმნელები, ქართული საზოგადოების წარმომადგენლები უნდა ფიქრობდნენ, რომ სწორედ შეუძლებელია საქართველო იყოს ძლიერი სახელმწიფო და მის ხელისუფლებაში დაბალი ზნეობრივი სტანდარტები არსებობდეს. შეუძლებელია საქართველოში იყოს განვითარებული კეთილდღეობა და მის სათავეში იყვნენ პატარა ადამიანები, რომლებიც ვიღაცის ასე ვთქვათ, ინსტრუქციებით მოქმედებენ და სადღაც სხვაგან არის კეთილდღეობა, მათი კეთილდღეობის წყარო. ამაზე დავფიქრდეთ. სხვადასხვაშორის ბევრ შემთხვევაში შემიძლია ბევრი მართლმადიდებელი ქვეყანა მოვიყვანო, სადაც ასე არისო. და ეს მაგალითიც ნათლად მეტყოლებს, რომ ქართული მოვლენა. ზარია ეთერში გისმენთ? ალო, გამარჯობა, მართლა მამუკა, მოკათრაო, შეიძლება გვიანჩავეთ, შეიძლება ისაუბრეთ ამაზე, მაგრამ ალბათ სანამ იქნება ჩვენი ქართული ტრადიციები, ჩვენი წესჩვეულებები, სანამ ჩვენ ქართული წესით ვიცხოვრებთ, საქართველოს ალბათ არც გადაშენება ემუქრება და ალბათ იმ არც უცხო, არ ვიცი რა, რაც არის იდეოლოგია LGBT ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ვერ მოიქნებს ფეხ საქართველოში. და სწორედ ამიტომ ეძიან ფიქრობთ აი ამ ქართულ ტრადიციებს, ეძიან მართლმადიდებლობას, ეძიან პატრიარქს, თვითონ მისი ბზული გამონათქვამი რაღაც წინადადება ხდება განკითხვის საგანი და ასე შემდეგ. თქვენ რა ადრეს ბრძანდებით რა ყველაფერზე? სრულიად გეთანხმებით, სწორედ იმიტომ ებზვიან საქართველოს ეკლესიას, რომ ის არის ერთ-ერთი ბალავარი ქართული სახელმწიფოებრიობისა. სწორედ იმიტომ ებზვიან საქართველოს ეკლესიას და მის უწმინდესობას, რომ ის კიდევ ერთხელ გავიმეორებ, დღეს უკვე ვთქვი, ფართო მასშტაბით საზოგადოებაში ნერგავს უმაღლეს ზნეობრივ და მორალურ ღირებულებებს, იცავს ქართულ ღირებულებებს. დიახ, სწორედ ამიტომაც ებზვიან, რომ საქართველო არ შედგეს, ვერ შედგეს და საქართველოს ვერ მოახერხოს ამ ახალი გლობალური სახელმწიფო პროცესებში თავისი ღირსეული ადგილის დაკავება. ბრძოლის ფორმები სხვადასხვაა. ისევე როგორც შეტევა, პირდაპირი შეტევა შეურაცხყოფისა და ზეწოლის გამოყენებით საქართველოს ეკლესიაზე, ასევე დამახინჯებული ღირებულებათა სისტემის შემოტანაზე. მე კიდევ ერთი მხარე აქვს ამას, აღრევა სიბწყეში ღირებულებებისა. აი ახლა მსმენელმა ახსენა LGBT იდეოლოგია და ასე შემდეგ. აი LGBT, აი როგორც ასეთი, ეს არ არის LGBT თემა, ეს არ არის პოლიტიკის თემა. თავის დროზე წინვალეთ ბძანა წმინდა გაბრიელ ქიქოძემ, რომ ჩვენები ერთმანეთში ურევენო სულიერს და ხორციელსო. აი ზუსტად აქაც არის არეული ერთმანეთში პოლიტიკური და არაპოლიტიკური თემები. LGBT თემა ეს არ არის პოლიტიკური თემა. LGBT თემა ეს არის ზნეობის თემა. ეს არის აღსარებლობის თემა, ეს არის მორალის თემა. მნიშვნელობა არ აქვს ამას. რომელი ქვეყანაში ვცხოვრობთ ჩვენ? სასტური, საფრთხე ეშმაკისგან ყველგან მოდის. ეს სულიერი თემა არის. იგივე საბჭოთა კავშირში საერთოდ დაჟადი იყო. დაჟადი იყო მამათმავლობა, მაგრამ ხელისუფლებაში, საბჭოთა კავშირის ხელისუფლებაში ძალიან ბევრი იყო მამათმავლები.
Сеги, тависстават, ეს არ არის პოლიტიკის თემა. ეს არის გლობალურ სამყაროში ჩვენი სულიერი გამოწვევების თემა. ჩვენი სულიერი მდგრადობის თემა, ჩვენი აღსარებლობის წმენის თემა არის. მას პოლიტიკასთან საერთო არ აქვს. ამიტომ ჩვენთან შეგნებულად ურევენ ამ თემებს, რომ ჩვენი ყურადღება პოლიტიკურ სეგმენტში გადავიტანოთ LGBT თემაზე და არ გავამახვილოთ ყურადღება რეალურ პოლიტიკურ საკითხებზე. ამიტომ ბატონებო, რუსეთში ვიცხოვრეთ, ამერიკაში თუ საქართველოში, ეს პროცესი ყველგან მიდის. იგივე რუსეთი, რომელიც დღეს თითქოს და გამოდის LGBT-ს წინააღმდეგ, ნახეთ მის ხელისუფლებაში რამდენია წარმოდგენილი მსგავსი მიმართულების ადამიანები, ან როგორი გაცხოვრებული ესეთი ცხოვრება აქვს, ცხოვრება აქვს ამ თემის ამ ჯურის ადამიანებს რუსეთში. ამიტომ ეს არ არის, ეს არის დროის, ისე როგორც თავის დროზე ისე როგორც თავის დროზე იყო ტალღა, იმასთან დაკავშირებით, ოჯახი რა გვინდა, ქალი და კაცი ეს არის მხოლოდ ბიოლოგიური არსებები, ბავშვი და ჩაბარზე. აი ესეთი, ეს ის ტალღა, სულიერი მიმართულება, ჩვენ უნდა დაუდგეთ მას. პოლიტიკა, სხვა თემა და პოლიტიკაზე, პოლიტიკური საკითხებზე უნდა ვისაუბროთ. ზარია ეთერში. ისმენთ? მოკლედ რა ხდის სამკარცელობას ვეღარ გავიგეთ. წარმართები რომ მართავენ ამ საქართველოს და ქრისტიანობას უმთლად უნდა ამოგვიძირკო, ხო ხედავენ რომ ვერ მიდიან თავიანთ საწადელს, ვერ ისრულებენ. დაგვაცადონ ჩვენი ქრისტიანობა და ვისაც უნდა წავიდეს სადაც უნდა. დიდი მადლობა ქალბატონო და აი წინა შეკითხვის გაგრძელებად გამომდის პასუხი, მაგრამ აი პოლიტიკაში პოლიტიკურ საკითხებზე უნდა ვიმსჯელოთ და არავინ არ დაგვაცლის. არ გვაცლიდა ამას, არც ბიზანტია მიუხედავად იმისა რომ ერთმორწმუნე იყო. არ გვაცლიდა ამას, არც თურქეთი, არც პასეთი, არც რუსეთი, არც სხვა არავინ არ დაგვაცდის. და საერთოდ პოლიტიკურ ცხოვრებაში მაცადე ეს თემა არ არსებობს. პოლიტიკურ ცხოვრებაში არსებობს პასუხი, იმავდროული პასუხი, მყისიერი პასუხი ყველა გამოწვევაზე. და შესაბამისად, როცა დადგა დამოუკიდებელ საქართველოში ხელისუფლების თემა, მაშინ მორწმუნე საზოგადოებამ უარი თქვა ამ გზით სახელმწიფოს მართვაში მონაწილეობაზე. და დღეს ჩვენ აი იმ შედეგებს ვიმკით. როდესაც თავს მოგვახვიეს, აი წინა პასუხზე ვსაუბრობდი, რომ არის პოლიტიკური თემები და არის სულიერი თემები. არის შეტევა, პირდაპირი შეტევა ეკლესიაზე და ირიბად ჩვენი გონების მოწამვლა. მაგალითად, ერთ-ერთი ასეთი საწამლავი შეუშვეს ჩვენ ორგანიზმში, რომ პოლიტიკა არის ბინძური საქმე და მორწმუნე ქრისტიანს არაფერი არ ესაქმება პოლიტიკაში. მაშინ აბა ვის ესაქმება სახელმწიფო მართვაში? ესე იგი, მრევლის უმეტესობას, ახლა ჩვენ რომ უბრალოდ გამოკითხვა ჩავატაროთ, უმეტესობა გეტყვის. წინა მე მორწმუნე კაცი ვარ, არ ვერევი პოლიტიკაში. აი დიახ, როცა მორწმუნე კაცი არ ერევა პოლიტიკაში, იმ ადგილს ვინ დაიკავებს? ურწმუნო. ურწმუნო მერე გვეპყრობა ისე, როგორც უნდა მოგვეპყრეს, იმიტომ რომ მას არ სურს აქ ასე ვთქვათ, ღირებულებებით მაცხოვრებელი ადამიანები იყვნენ წარმატებული. მერე გვიკვირს, რატომ ხდება ეს? სწორედ ამიტომაც. ჩვენი ამოცანა არის სწორედ ჩავერთოთ საზოგადოებრივ პოლიტიკურ საქმიანობაში, შევასრულოთ ერის დამცველის ფუნქცია. წარმატებული ამ კუთხით წარმატებული ადამიანები მოვიყვანოთ ხელისუფლებაში, რომლებიც დაიცავენ ქართულ ღირებულებებს და მუდმივად ვიდგეთ საჯარაჟოზე ამ ღირებულებებისა. თუ მოახერხეთ ამას, ცხოვრება იქნება ის საიტკენად ჩვენ მივდივართ. ვერ მოახერხებთ, მუდმივად ვიქნებით ამ მდგომარეობაში. ზარია ეთერში, გისმენთ? გამარჯობა ბატონო მამუკა, მოგესალმებით. ერთი ასეთი კითხვა მოგა. აი ეს ტენდენცია ჩამოყალიბდა უკვე რამდენიმე წელია, ეს ბოლო პერიოდია, რომ როდესაც პატრიარქი რაღაცას ითქვის, ამის საპირისპიროს ამბობენ, ან ყოველთვის ამბობენ, რომ ეს რაღაც ცუდი, აი მაგალითად პატრიარქს სხვა რო თქვა, ვილოცო, შეიძლება ამაზე თქვა, რომ ლოცვა დროის, ყოვილა დროის კარგვა, ან რაღაც ყოველთვის გამოუძებნიან ხოლმე რაღაც ამბავს, რომელსაც შეიძლება მას შეეწინააღმდეგონ. აი ერთ-ერთი ამბავ მახსენდება, როდესაც ცოლი და ქმარი მიდიან ვირის და როცა ქმარი დაჯდება ხალხი დასცინით, როცა ცოლი დაჯდება მერე ქმარს დასცინიან, როცა პატარა ბავშვს დასწამენ მაშინაც დასცინიან. და ანუ აი მე მაინტერესებს თქვენი აზრი, რა უნდა მოიმოქმედონ თუ გინდა ამ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, რომლებიც სხვებს ებრძვიან, ანუ რატომ ებრძვიან პატრიარქს ასე? აი თქვენი აზრი მაინტერესებს ამ თემასთან დაკავშირებით. დღეს ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ
მიზეზებზე. უპირველესი მიზეზი არის, რომ ამ არასამთავრობო კასტის წარმომადგენლების კეთილდღეობას საფრთხეს უქმნის საქართველოში განათლებული, ერიდირებული, პატრიოტი ადამიანების არსებობა. ეკლესია არის ასეთი ადამიანების აღზრდის ადგილი. შესაბამისად, საჭიროა სკოლის გაუქმება, რომ ბავშვები დარჩეს უსწავლელი. თუ უსწავლელი იქნება ბავშვები, უფრო მეტად შესაძლებელი მარტივად იქნება შესაძლებელი მართვა. აი ვიღებ ჩვენ ამ სურათს დღეს. შესაბამისად, ყველანაირად ცდილობენ, რომ რაც შეიძლება დაბალი ზნეობის, დაბალი განათლების, ცოდნის, ერუდიციის ადამიანებით იყვნენ, იყოს წარმოდგენილი საქართველო, რომ იოლად შეძლონ მათი მართვა. ანუ მერე ვინც იქნება მართველობაში, მათი კეთილდღეობა იქნება დაცული. ამ ადამიანებს უნდა საქართველო იხილონ უსახური მასის სახით. და იოლად შემდეგ მართავენ მათ. მათი მიზანი გასაგებია. ჩვენ ბავშვობაში გვასწავლეს მგელი და კრავი, სადაც ერთი ასეთი ფრაზა არის: მე შენი შეჭმა რომ სულ მიზეზად ესეც კმარაო. აი მათ არ ჭირდებათ მიზეზი. მათი მთავარი მიზეზი სწორედ ის არის, რაც ჩვენ ვისაუბრეთ, და საბაბს ნებისმიერ დროს მოძებნიან. ჩვენ ახლა ჩვენ ბავშვობაში ქუჩაში იყო ანეკდოტები, რა ქუდი რატო არ გახურავს და ამაზე ჩხუბი წყდებოდა. აი სწორედ ეს მომენტია, დაიხურავს და ქუდი რატო გახურავს. აი დღეს ეძებენ ნებისმიერ საბაბს იმისათვის, რომ მიადგნენ საქართველოს ეკლესიას და შეურაცხონ საქართველოს პატრიარქი. და ამით სხვათაშორის ამით შეურაცხებას თვითონ ჩვენგანს აყენებენ. იმიტომ რომ ვერცერთ პატრიარქისკენ გასროლილ ალახს ვერ გადავეფარეთ. ვერცერთხელ ვერ გავაგდებინეთ ხელიდან ეს გუნდა. ვერცერთხელ ვერ აღუკეთეთ სურვილი იმისა, რომ მსგავსი ქმედებები მათ არ ჩაედინოთ. დიახ, ისინი ყოველდღიურად ჩვენს უნიათობა და უსუსურობას გვიმტკიცებენ. დიახ, ისინი გვიმტკიცებენ იმას, რომ ჩვენ არ წარმოვადგენთ ქართული საზოგადოების ძირითადი ნაწილი, არ წარმოვადგენთ არაფერს, იმდენად რამდენადაც არც კი შეგვიძლია ჩვენი ღირებულებების დაცვა. არც ვიცით ამ ღირებულების დაცვის ფორმები. დიახ, სწორედ ეს არის მათი მთავარი მიზანი და დღეს ამ მიზანს წარმატებით ახორციელებენ და ცდილობენ, რომ ყოველდღიურად თითო აგური გამოაცალონ საქართველოს სახელმწიფოებრივ გოდოლს. რატომ თითო აგური? იმიტომ რომ მათ შესწავლილი აქვს, ამ შემთხვევაში არა ამ სამთავროებს, არამედ მათ პატრონებს შესწავლილი აქვს ქართველი ადამიანის ბუნება და მათ იციან, რომ სერიოზული ქმედებების დროს ქართველი მზათარი ერთ მუშტად შეიკრას და ერთჯერადი გმირობა ჩაიდინოს. ეს მათ იციან და 1000-ჯერ უნახავთ ქართველი ასე მდგომარეობაში. მაგრამ ყოველდღე თუ თვითონ აგურს გამოაცლიან, მაშინ ქართველი ამ მობილიზაციის თემას ვერ პოულობს, საბაბს ვერ პოულობს და შესაბამისად ყოველდღე ხდება აგურისგან ასე ვთქვათ, ქართული სახელმწიფო გოდოლის დაცლა. აი ამ ტაქტიკაზე არიან და ყოველდღე შესაბამისად ამ ქმედებებს ახორციელებენ. ზარია ეთერში გისმენთ? შედობისა. გამარჯობათ. მე ხო ცოტა გვიან ჩავერთე და შეიძლება იყო ამ თემაზე საუბარი თქვენთან. აი პატრიარქის გახმაურებული ამბავი რო არის, რომ პატრიარქთან რატომ უნდა შეწალება შეწალებისთვის რატომ მიახო პატრიარქს ასე შემდეგ. ეხლა მე რა მეკითხოთ, ეკლესია მუდამ იყო შემწყალებელი. ის ავაზაკებს შეიწყალებდა ხოლმე და მე დააწინაურებდნენ კიდევაც, მიიღებდნენ მორჩილად, მე ეპისკოპოსამდე ადიოდა ასეთი ადამიანები ავაზაკები, რა ვიცი ვინ ქურდები მკვლელები. ეხლა თუ პატრიარქი ითავებს ამ ჟადადებულთა შეწყალებას, ესენი ეკლესია რა ასაკეთებს ამ დროს? ის მას პასუხგებლობას იღებს თავეთავს, რომ აი ესეთი ადამიანები დაასაქმონ, გამოასწორონ, რაღაც გააკეთონ და დააყენონ სწორ გზაზე. ამაში ცუდი რა არის? დიდი მადლობა პოზიციის გამოხატვისთვის. აქ ჩვენ რა თქმა უნდა გეთანხმებით, არაფერი საჭიროა ამ თემაზე მსჯელობა, საუბარი, ასე ვთქვათ, ფორმების განსაზღვრა,
რა ფორმით უნდა მოხდეს ეს მონაწილეობა, როგორ უნდა მოხდეს მონაწილეობა, შემდეგ ეს როგორ უნდა აისახოს კანონმდებლობაში, მაგრამ ეს თემა საპატრიარქომ იმავე დღესვე გააკეთა განცხადება და ეს თემა დახურა, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, არაჯანსაღი აჟიოტაჟი იქნა საზოგადოებაში და აქედან გამომდინარე უბრალოდ ამ თემაზე აღარც არის საუბარი. აქ ჩვენ საუბრობთ ამ არაჯანსაღი აჟიოტაჟის ბუნებაზე და არსზე. ჩვენ სწორედ საუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რომ ის ადამიანები, რომლებიც ერთგულნი არიან საქართველოს სახელმწიფოსი, ერთგულნი არიან ქართული ღირებულებებისა, ცდილობენ ამ ღირებულებებით ცხოვრებას, ფაქტობრივად არიან არაორგანიზებულები, ფაქტობრივად ვართ ასეთ განცალკევებულები, დასალკევებულები, ვერ გძნობენ იმას, რომ ჩვენ თანადგომას უცხადებთ პატრიარქს. თუნდაც ერთი ფაქტი შემიძლია, მე ვთქვა, სულ რაღაც ერთი თვის წინ არც კი იყო, რა ქვია, 100,000 წმინდა ხსენების ზე, სადაც მიუხედავად იმისა, რომ არ იყო მანდამაინც კარგი ამინდი, მისი უწმინდესობა იმყოფებოდა და მან ჩაატარა პარაკლისი. აი, შესაბამისად, მრევლი რომ უნდა ყოფილიყო ორგანიზებული და ჩვენ რომ იქ უფრო მეტნი ყოფილიყავით, პარეორს დაეკარგებოდა მადა მორიგი ხილიკისა და შეურაცხყოფებისა. სამწუხაროდ ხედავენ, რომ ჩვენ არაორგანიზებულები ვართ და შესაბამისად იქცევიან. ზარია კიდევ ეთერში გისმენთ? დიახ, მოგესალმებით. აი, ბატონო ვაუკა, ეს რაღაც გიქხათ, რომ აი პატრიარქის გამორათქოვებზე, ქადაგებებზე და სიტყვაზე გაიზრდება თაობები და აი ის პატრიარქებზე აღარავის აღარება ხსოვრება 40 საწურისტორი და რაღაცა და აი რატოებია პატრიარქს გასაგებად ვაიცი იყოს ახსნილი რაღაც ჩამოყალიბებული ხოდეთ რაღაც გეგმა აი თუ ამ რაღაც უაზრობებზე ამახვილებს ყურადღებას და რა არის საშველი მაგაც დაერთ რა მაგაც შეიძლება არაფერი არ ეშველოს ახლა მაგათი გადარჩენა ჩვენი ამოცანა არ არის და ჩვენ არა ვართ ჩვენ უბრალოდ ბედნიერი ვართ რომ ასეთი დიდი პატრიარქი გვყავს რომელსაც შეუძლია ყველა რაც არ უნდა დაცემული იყოს ადამიანი ის შეიძლება იყოს ჩვენ ამ სიმაღლეზე არა ვარ და ბუნებრივია არც ვიღებ ჩვენ თავზე მათ არც გვაქვს ამოცანად მათი გადარჩენა მაგრამ გადარჩენა ქვეყნისა კი ჩვენ ამოცანაში შედის და შეიძლება ამ ადამიანებს შემდეგ მაინც ეშველოს რამე უბრალოდ ისინი გძნობენ რომ ამის გამო მათ პასუხს არავინ არ თხოვს ისინი გძნობენ რომ პატრიარქის შეურაცხყოფა მათ კეთილდღეობას 10ჯერ და 1000ჯერ ზრდის მოდის გრანტი თანამდებობა შემდგომ ბევრ მათგანს ალბათ ვიხილავთ საპარლამენტო სიებში ბევრი მათგანი დეპუტატი გახდა სწორედ პატრიარქის ლანძღვით ქართული ღირებულებებზე ხილიკით ასე რომ ეს საქმე მათთვის ძალიან მომგებიანია ამიტომ გასნობიერებლად თუ გაუსნობიერებლად ეს ადამიანები ერთვებიან ამ საქმეში ეს ადამიანები თავს კარგად გრძნობენ და აქედან გამომდინარე ბუნებრივია რომ სტიმულირებას უკეთებენ სხვებსაც სტიმულირებას უკეთებენ ახალგაზრდა თაობას მოდი ბატონო არაფერი ტელევიზია გააქვს 24 საათი შეგიძლია გამოხვიდე ეთერში რაზეც გინდა ისაუბრო პატივისცემა შენ წრეში გააქვს ყოველ შემთხვევაში საზოგადოებრივი მოგზაურობა ვიზიტები და ასე შემდეგ გააქვს და ეს მათი შეჩერება არა მარტო იმიტომ არის აუცილებელი რომ შეურაცხყოფას აყენებენ ღირსეულ ადამიანებს არამედ იმიტომაც აცდუნებენ იმ ადამიანებს რომლებიც ახლა იწყებენ ცხოვრებას და ღუპავენ ამ ადამიანებს ისევე როგორც დღეს ჩვენ საუბრობდით თემაზე რა არის სულიერების სფერო და რა არის პოლიტიკის სფერო დიახ სწორედ ეს აცდურები არის სულიერის სფერო ეს აცდურები სხვადასხვა ფორმით სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვანაირად ვლინდება
ის ტალღა, რომელიც ბოლო პერიოდის ტალღა, რომელიც აი გენდერულ თანასწორობას, LGBT და ასე შემდეგ თემატიკაზე გადის, ეს არ არის პოლიტიკის სფერო. ეს არის სულიერი სფერო, იმიტომ რომ ამ სტუნების წინაშე ადამიანი ყოველთვის იდგა და ალბათ იდგება. იგივე თუნდაც რუის ურნისის კრება ერთ-ერთი პუნქტი, რადგანაც ეს თემა ისახა, ეთქობა მაშინსაც იყო ეს პრობლემა. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა უპასუხოთ მათ, ვინც სულიერად გვევძვით სულიერი სიმყარით, ვინც პოლიტიკურად გვევძვით პოლიტიკური პროცესებში მონაწილეობით, ვინც საზოგადოებრივად გვევძვით სამოქალაქო სექტორში აქტიურობით და მაქსიმალურად ყველგან უნდა მოახერხოთ ის, რომ არამარტო შევზღუდოთ ამ ადამიანების, ასე ვთქვათ, ვინც ეწინააღმდეგება ქართულ სიმართლის საქმიანობა, არამედ ისიც, რომ არაცნუნოს ახალი თაობები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ზარია ეთერში და ისმენთ ამის შემდეგ ალბათ დავასრულებ. ბატონო მამუკა, აი ძალიან დავრეკე მე და აი კიდევ რამდენიმე წერილს გავეცანი, სადაც აი ეს თქვენო უწმინდესობო ჩარლებში წერენ ისეთ ხალხი რაღაც, აი უღაზრო მართლა ბლოგებს და ამ ბლოგებს ვინმე ხომ უნდა პასუხობდეს ჩვენი მხრიდანაც, აი მაინტერესებს კიდე ეს. უკაცრავად ვერ გავიგე რა უნდა პასუხობდეს? ბოლომდე ვერ გავიგე შეკითხვა, მაგრამ ალბათ ჩვენი მხრიდანაც ხომ უნდა პასუხობდეთ. დიახ, უნდა პასუხობდეთ მათ. დიახ, ჩვენი ორგანიზებულობით უნდა პასუხობდეთ. დიახ, ჩვენი უკეთესი ეკლესიური ცხოვრებით უნდა პასუხობდეთ. დიახ, ჩვენი, ასე ვთქვათ, პროცესებში სწორი მონაწილეობით უნდა პასუხობდეთ. და უპირველეს ყოვლისა, მრევლმა უნდა მოახერხოს ის, რომ სამოქალაქო სივრცეში დაიკავოს მისი კუთვნილი ადგილი. უნდა მოახერხოს ის, რომ შესაბამისად თვალსაჩინო გახდეს ტრისტვისაც და მოყვარისთვისაც, საერთაშორისო თანამეგობრობისთვისაც, რომ ისეთი თემები, როგორიც არის ადამიანის უფლებების დაცვა, პატიმრის უფლებების დაცვა, ტოლერანტობა და ასე შემდეგ, ეს სწორედ ჩვენი მრევლის აქტიურობის შედეგად თუ შეიძლება მოგვარდეს. დიახ, ეს პრობლემები ჩვენ შეგვიძლია მოვაგვაროთ. დიახ, ჩვენ უნდა ავიღოთ აქტიურები უნდა ვიყოთ სამოქალაქო სივრცეში და შესაბამისად შევზღუდოთ ის ხალხი, რომელსაც დღეს მონოპოლიზებული აქვს ეს. შესაბამისად მონოპოლიზებულია პოლიტიკური სივრცე, მონოპოლიზებულია საზოგადოებრივი სივრცე, მონოპოლიზებულია ტელევიზიები, მედია. ელემენტარულად მედიას თუ შევხედავთ, ჩვენ დავწმუნდებით იმაში, რომ განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანების პროპაგანდირება ხდება ყოველდღიურად, მაშინ როდესაც ალბათ ვერ ნახავთ ქრისტიანული წესის ცხოვრების პროპაგანდირების ელემენტებს. შედარებით უფრო მეტია ის ადამიანები წარმოდგენილი, რომლებიც უფრო მეტად ასწუნებენ თვალს თუ გულს. სწორედ ამიტომაც არის საჭირო, რომ მედია იქნება, პოლიტიკა იქნება, საზოგადოება იქნება, სამოქალაქო სივრცე იქნება. დიახ, სწორედ ეს ღირსეულმა ადამიანებმა უნდა დაიკავონ ეს სივრცე. ჩვენ უნდა შევკავშირდეთ, ჩვენ უნდა ვიყოთ უფრო მეტად ორგანიზებულები. ჩვენ ფაქტობრივად რა დღეში ვართ? ისინი გალანძღავენ მის უწმინდესობას და მეორე ჩვენ ვიწყებთ ამაზე პროტესტის გამოთქვას. მანამდე შექმნათ ისეთი გარემო, რომ მათ ვერ გაბედონ ეს. მანამდე შექმნათ ისეთი ვითარება, რომ არასწორად ითვლებოდეს ტყუილი ქვეყანაში, ვინმე შეურაცხყოფა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სწორედ ამიტომაც მოგიწოდებთ, რომ ეს კიდევ ერთი გაკვეთილი გახდეს ეს მოვლენა და მომავალი წლიდან უფრო მეტად გულანთებულებმა მოახერხოთ ის, რომ შევკავშირდეთ ისე, რომ საქართველო სწორედ ქართული ღირებულებებით ცხოვრობდეს, შევქნათ ქართული სახელმწიფო და შესაბამისად მადლობა უთხრათ უფალს, მადლობა უთხრათ ჩვენ წინაპრებს, ხოლო ჩვენი საქმე რაც არის გასაკეთებელი გავაკეთოთ. ამით დღევანდელი გადაცემა ქართული გზა გემშვიდობებად, მომავალ სამშაბათს 6 საათამდე კარგ გამზადებოდეთ.